ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე. ზაზა ჭიტანავასთან ერთად. მოგესალმებით, მოგესალმებით რადიო იმედის სტილის არხის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას 11 საათი და 15 წუთი გახლავთ. რადიო იმედის სტუდიაში ჩვენ გარემოს ეროვნული სააგენტოს ამინდის გრძელვადიანი პროგნოზების განყოფილების უფროს ხათუნა ქოხოსაძეს მას მივსდობთ. მოგესალმებით მას. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. გართულებული ამინდის ფონზე მით უმეტეს იმ დიდ თოვლიანობის ფონზე, რასაც მთელი საქართველოს მასშტაბით ხედავთ, მაგრამ რამაც სირთულეები და სავალალო სიტუაცია ზოგან შექმნა დასავლეთ საქართველოში და კონკრეტულად გურიაში. ამ ყველაფრის გათვალისწინებით თქვენი ჩვენთან სტუმრობა და ახლა თქვენგან გრძელვადიანი პროგნოზის მოსმენა მნიშვნელოვანია. პირველი კითხვა ალბათ რაც ყველას აწუხებს, თოვლი რომელიც საახალწლოდ სოციალურ ქსელში ყველა ამაზე ხუმრობს, რომ საახალწლოდ ყველა თოვლს ითხოვდა და არანაირი თოვლი არ იყო და ყველაფერი ერთად ახლა მოვიდა. ეს თოვლის რაოდენობა შემცირდება, გაიზრდება, პაუზა გვექნება თუ როგორი მოცემულობაა დღევანდელი მდგომარეობიდან მოყოლებული? დღეს უკვე შუა დღის შემდეგ შეწყდება მთლიანად თოვლი დასავლეთ საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოშიც უნალექო ამინდი იქნება და დასავლეთ საქართველოში ეს უნალექო ამინდი შენარჩუნდება 3 მარტამდე. 3 მარტს დღის მეორე ნახევრიდან კვლავ ველოდებით დაბლობში წვიმას, მთიან და მაღალმთიან რაიონებში თოვლს. და ეს თოვლიანი ნალექიანი ამინდი გაგრძელდება დაახლოებით 8 მარტამდე. ეს დეტალურად შეგვიძლია. ანუ საკოორდინაციო შტაბს, მაშველებს, თავდაცვის უწყების წარმომადგენლებს ზოგადად ყველას ვინც მობილიზებულია და მძიმე ტექნიკის სპეციალისტებს, მოხალისეებს, ვინც საჭიროებიდან გამომდინარე ჩართულნი არიან ამ საქმეებში, შეუმსუბუქდებათ, ასე ვთქვათ, საქმიანობა, იმიტომ რომ თოვლის ფონზე თვალსაზრისით კიდევ უფრო რთულია და ახლა თოვლი არ იქნება ესე. ტემპერატურა ეხა ამაღამ იქნება საკმაოდ დაბალი, დაბლობში -6-7 გრადუსამდე. რაც ნიშნავს, რომ მოცული თოვლი შენარჩუნდება, მაგრამ აი მომდევნო დღეებში ცოტა მატულობს, აი 5 მაისს იქნება საკმაოდ მაღალი დაახლოებით 8-9 გრადუსამდე დღის ტემპერატურა მოიმატებს. მერე უკვე 6-7-ში კვლავ დაიწევს ცოტა ტემპერატურა, თუმცა დაბლობში მაინც პლუსი იქნება დაახლოებით +5-6 გრადუსი და ამიტომ დაბლობ რაიონებში წვიმა იქნება და არა თოვლი. ეს როდიდან დაახლოებით? 6-დან. ანუ დასავლეთ საქართველოს სადაც მაინც იგივე ის თოვლი აღმოსავლური თოვლისგან განსხვავებით უფრო მძიმეა, ნესტიანი, ესველია. არ ვიცი, შეიძლება ვცდები დილეტანტურად ვკითხულობ, იქაური კლიმატიდან გამომდინარე, მცირედ სითბოც კი საკმარისია, რომ ის დნობისკენ წავიდეს, ვიდრე აღმოსავლეთ საქართველოში. რა თქმა უნდა, ხუთში განსაკუთრებით ისეთი ინტენსიური დნობა წავა დაბლობში. და 7-ისკენ წვიმას ელოდებით. 7-ისკენ 6-ში უკვე წვიმას ფიქრობთ. ნუ 3-ში 4-შიც ნალექი იქნება წვიმის სახით. მერე 5-ში უნალექო ამინდი იქნება, ტემპერატურა ცოტა მოიმატებს და 6-ში 7-ში კვლავ ნალექი იქნება. მაშინ უკვე სხვა სირთულეების წინაშე დავდგებით, გაღვალი თოვლი რომელიც გალღვა და ეს წყლად ქცეული პლუს წვიმა. ნიაღვრები ალბათ. თუმცა აი მთიან და მაღალმთიან რაიონებში კვლავ შენარჩუნდება ეს თოვლის სახით, რაც კარგია. გასაგებია. ის რაც ახლა ჩვენ ასეთი დიდ თოვლიანობა მივიღეთ საქართველოში. მე ესმის რომ კლიმატისულების ფონზე ვართ, მაგრამ თუნდაც თქვენი გამოცდილების საფუძველზე რაც თქვენ გარემოს ეროვნულ სააგენტოში მუშაობთ ამ თუ იმ პოზიციაზე, თქვენი ლოგიკით, თქვენი დაკვირვებით ამ პერიოდისთვის, რაც ახლა მოხდა, რაღაც ფრაზა გვაქვს ჩვენ ქართულ ლექსიკონში, ზამთარმა კუდი მოიქნია.
ეს კუდის მოქნება დასრულდა თუ გაგრძელდება ალბათ თალკე საკითხია, მაგრამ სეზონის ამ პერიოდში დასავლეთ საქართველოში ну აღმოსავლეთ საქართველოსთვის კიდე ალბათ ისეთია ასეთ თოვლი. ну კაი, სულ დასავლეთ საქართველოში განსაკუთრებულად და მთელ საქართველოში ამ რაოდენობით თოვლის მოსვლა რაღაც ანომალიურია, ლოგიკაში ჯდება, ბუნებრივია თუ მაინც კლიმატის ცვლილებას უკავშირდება? იცით რა არის ანომალიური არ არის იმდენად რამდენადაც ხა 2023-შიც იყო საკმაოდ ისეთი თოვლიანი პერიოდი 2017-შიც იყო, აი ამ თვალსაზრისით ახლა რაღაცა ისეთი ანომალიასთან არ გვაქვს საქმე. თუმცა ძალიან საკმაოდ იშვიათი არის. ეს ახლა მეხსიერებითაც რო გადავხედოთ, ხშირი არ არის, ხო? ხა ყოველ წელს ასე არ ხდება. მაგრამ აი ესე გამონაკლისი წლები, რა თქმა უნდა, არის ხოლმე. ეს რამე ციკლონთან იყო დაკავშირებული თუ? დიახ, ჩრდილოეთიდან წამოსული, საკმაოდ ცივი და ნოტიო ჰაერის მასების შემოჭრის შედეგად მივიღეთ ეს. ჩვენ ხომ ზოგადად ჩრდილოეთიდან ქარი კიდე ცალკე შესაძლებლობა გააჩნია მას, მაგრამ კავკასიონი ხო რაღაც კედლად გვაქვს რა, ჩრდილოეთიდან ქარის მასის შედარებით შემაკავებელი, შემომწირებელი. ამ შემთხვევაში იცით რა არის? როგორ გაარღვია ეს ბარიერი? ეხლა ციკლონები საერთოდ ყალიბდება ატლანტის ოკეანეში და შემდეგ იწყებს ევროპის მიმართულებით და ეს კავკასიონი იცავს, რა თქმა უნდა, ეს უშუალოდ აი ესე თავისუფლად ვერ შემოდის, ეს ძალიან ცივი და ნოტიო ჰაერის მასები და აკავებს კავკასიონი და ნაწილი, თქვათ, კავკასიონის ჩრდილოეთით ჩამოიცლება ხოლმე ეს ნალექი, თუმცა ეს ახლა თქვათ ისე რომ საერთოდ ვერ შემოვიდეს, ასე არ არის. ლოგიკურია. დიახ. ჩრდილო-დასავლეთიდან მაინც შემოდის ეს ფრონტები. და ზოგადად კლიმატის ცვლილების გამო ზამთართან, თოვლთან ან ნალექის მატებასთან დაკავშირებული რა სურათი გვაქვს? აი ტემპერატურულად რომ ვიმსჯელოთ, ტემპერატურა საკმაოდ მომატებული არის საქართველოში, აი კლიმატით, თითქმის ზოგიერთ რეგიონში 1.5 გრადუსამდე არის დათბობისკენ, დიახ. და აი სეზონის პროგნოზეც, აი რაც ვმუშაობ, ფაქტიურად ყველა ზამთარი თითქმის არის აი უფრო თბილისკენ გადახრილი. მაშინაც კი აი როდესაც შესაბამისად რაღაც გაგებით ამ დოზის თოვლიც უნდა გვიხაროდა ეს? ნუ კლიმატის ცვლილებასთან არის ესეც, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად დაკავშირებული, თუმცა აი ახლა მახსენდება 80-იან წლებში იყო კიდევ აი ესეთი ძალიან ესეთი დიდი ზვავები და ის ასვანეთში რომ საკმაოდ ესეთი სავალალო მდგომარეობა გამოიწვია, მას შემდეგ კლიმატი ძალიან ბევრად შეიცვალა კიდევ. ამიტომ ამ კლიმატის ცვლილებასთან აი ტემპერატურულად ძალიან დაკავშირებული არის, თუმცა აი ნალექიც ზოგიერთ რეგიონში პირიქით დაიკლო, ნალექის რაოდენობა ზოგან პირიქით მოიმატა, საერთოდ აი კლიმატის ცვლილება ზუსტად ამ ხრივ არის საკმაოდ საყურადღებო და საფრთხილო, იმიტომ რომ ის რო ვთქვათ კლიმატის ცვლილება დაკავშირებულია ტემპერატურის მატებასთან, ყველგან აი დედამიწაზე მთლიანად სამყაროში ყველგან რა თქმა უნდა არ მოიმატს, ზოგან შეიძლება პირიქით აი კლება გამოიწვიოს ამ ტემპერატურის. ამიტომ საკმაოდ ისეთი საყურადღებო და დიდი კვლევის კი ბატონო. ნუ ერთი არის გრძელვადიანი კვლევის დაკვირვების მიმართულება სამეცნიერო და თუმცა მეორეა ახლა აქ ამ მოცემულობაში დღეს და ხვალ ტაქტიკურად რა როგორ არის და ამ ხრივ თქვენი სააგენტო არის მნიშვნელოვანი და ის ინფორმაცია რომელიც თქვენ უნდა მოიპოვოთ და ნუ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად მესმის რომ ეს შესაძლებლობაც ინერგება. ჩვენ ვიცით რომ იგივე კლიმატური ცვლილების ფონზე და გამო კავკასიონის ქედზე აღმოსავლეთ საქართველოში მყინვარების რაოდენობა მკვეთრად გვიმცირდება, დასავლეთ საქართველოში ნუ ეს სიმრავლე შედარებით ნარჩუნდება.
მაგრამ შედარებითია. შედარებით. აი ამ რაოდენობის თოვლის მასა მოვიდა. დიახ. არა მხოლოდ დასავლეთ საქართველოს ის სამხრეთ ნაწილში, არამედ მთელ საქართველოში, ხო? და რა თქმა უნდა კავკასიონის ქედზეც მიმოიფანტა. აი სწორედ სტრუქტურა მარტივი იყო, ხო? მყინვარი, რაც უფრო მეტია, მით უფრო მეტი გაქვს მერე წყლის მასა. აი ამ თვალსაზრისით, აი ამ ამდენი რაოდენობით თოვლის მოსვლა რაღაც მარაგების შევსების კუთხით თუ იგივე მყინვარების მხარდაჭერის თუ მათი ხო შესაძლებლობების გამყარების თვალსაზრისით თუ არის სარგებლის მომტანი. ლოგიკურად ალბათ კი, მაგრამ იცით რა არის, ეხლა იქ ვთქვათ მე ეხლა გლაციოლოგი არა ვარ, მონათესავე სპეციალობა. მაგრამ ეხლა თოვლი მოვიდა, თოვლის მარაგიც არის, მაგრამ იგივე აი კლიმატის ცვლილებაზე რო საუბრობთ, ტემპერატურა ზოგადად კლიმატურმა მაჩვენებელმა მოიმატა. შესაბამისად ეხლა კი არის თოვლის მარაგი, მაგრამ ტემპერატურა რომ მოიმატებს, ის კვლავ უკან დაიხევს ეს სავარაუდოდ ეს მყინვარები. ანუ ის თოვლი დადნება და ჩამოვა. ის კლიმატურად უნდა ვთქვათ შეიცვალოს მდგომარეობა, რომ იმ მყინვარებზე მხარდაჭერაც კონდეს კლიმატური, რა თქმა უნდა. ამ მყინვარების. დიახ. და აი ამ მოცემულობაში, ამ სირთულეში, როდესაც ჩვენ ვართ, ცოტა შეიძლება თქვენ პროფილურობასაც გავს, მაგრამ ადამიანებს თანამედროვე ადამიანს, ჩვენ ყველა გვიხსნის მეცნიერი, რომ კლიმატის ცვლილება რადიკალურად იცვლება მოცემულობა, რაღაც სიტუაციური შესაძლებლობა და ამ ყველაფერში ჩვენთვის ერთ-ერთი ინსტრუმენტი არის, თუნდაც 112-ში, რაც მოგდის ჩვენ ინფორმაცია, ვიგებთ და თადარიგს ვიჭერთ. აი ამ თვალსაზრისით ეფექტიანობის კუთხით რამდენად შეესაბამება თანამედროვე შესაძლებლობებს ჩვენი მოცემულობა და თქვენი ეფექტიანობის შესაძლებლობა. დიახ, ეხლა გაფრთხილებები ყოველთვის გაიცემა, როდესაც ჩვენ გვაქვს ხოლმე ხა ჩანს, რომ ვთქვათ ძლიერ ნალექს და ან ვთქვათ ტემპერატურის ვთქვათ მომატებას ან დაკლებას ხედავთ და ეს გაფრთხილებები ძირითადად გაიცემა ხოლმე ყველაზე ადრე 3 დღით ადრე. მეტი წინასწარობით ამის შეიძლება ჩვენ ვხედავთ, ვარაუდობთ, მაგრამ იქ რაღაც რო ახლოვდება ეს პერიოდი. დიახ, შეიძლება შესუსტდეს სიტუაცია და ამიტომ წინასწარ ამაზე უფრო ადრე არ გაიცემა. არც არავისგან არ, არც ერთი ქვეყნისგან არ არის ეს რეკომენდაცია არ გაიცემა, რომ თქვათ აი ამაზე ადრე გაიცეს გაფრთხილება. ალბათ ხათუნა, მადლობა უნდა მოგახსენოთ და ჩვენი დიალოგი უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ პრემიერიც იმყოფება ახლა ქობულეთში, აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით ალბათ კონკრეტულ განცხადებასაც გააკეთებს და მიმდინარე დღევანდელ სიტუაციასა და სურათზე ისაუბრებს. მადლობა, ჩვენ დავასრულეთ დიალოგი გარემოს ეროვნული სააგენტოს ამინდის გრძელვადიანი პროგნოზების განყოფილების უფროსთან, ალბათ ხათუნა ქოქოსაძესთან დროებით.